Ябанауба. Ისად არის. გაიგვიძებ შომელებო, სამსახურში არ გაგვიანდებათ? აუ, დავაი რა. აუ, ეს კაი რაღაცა დაგვითმო ბიძა ჩემო ისე რა. ის მოვდა როგორ ჩანს ბიძაშიც, მაგრამ უყარხარი მენა. შენ რა იყო ბიჯო, უკმაყოფილო ხარ? აბა, რა ვარ ჩემი რავს გაყვარ. მომისმინე ძმაო? ავტობუსის გაჩერებაზე ძილს ავტობუსში ძილი არ გიჩვენია? აუ, ერთი წამით რა მინდა თქვენი კინკლაობა რა, გვიწევს ამერიდან აქ ცხოვრება და დავლანდით ახლა რა, მე დავწები ხოლმე აქ, რეზო მიგ დაიძინოს, ბადრი შენ უკან დაიძინე და სტუმარი თუ მოგვივა, აი რუთან დავსვათ რა, იქ დავაჯინოთ ხოლმე რა. ვინ სტუმარი მოვა ბიჭო, შენ ხო არ უბერა? ვიღაცა ხომ მოვა და იქ დავსვათ ხო გეუბნები? ვიცი ვინც ვიღაცა მოვა აქ და ქალები არ ამომითრიო ბიჭო და აქ არ ამომიწყო ის სოდომი და გომორი ბიჭო. ქალი მძღოლი არ არსებობს თუ რისი თქმა გინდა კაცო ვერ გავიგეთ. რაღაცა იცი რისი თქმაც მინდა და გეუბნები ადამიანმა გვათხოვა ორი კვირი და დაიწყნარე ნერვები. აი ბიჭო, აი სასტავი. ეს ვინ არის? ვინ იყო ეს? აუ ეს ბიჭო ფრისპინას გამოვაგდეს გუშინ ბინიდა რა ხო ხდები და ძმაკაცია, ჩემი და მეთქი სადაც მე ვიქნები იქაც შენ თქო რა და შევიფარე რა გამიიგეთ ახაზე. ბიჭო. ეს მაგრად უბერავს, ხო? ვინ შეიფარე ბიჭო? შენ თვითონ შეფარებული ხარ, ხდები მაგას? ხაზის მარშრუტკა კი არ არის, ეს გაჩერებული აქვს. აი ეს ცხვილია, დაიგონოს იმ. აი ბიჭო, სტუმარი. ის შენთან არის, ხო? ზოდი ერთი წამა. სტუმარი არის. ო, ფრისკი. ბიჭო, ყავა არა გვაქვს. ნალექიანი თუ მეორე უნალექო? რავი, უნალექო გამისწორდებოდი. აი, ვიცი, ერთი წამი ხვეწები რა. ყავა კი არა, შენ მაინც რადო გამოგაგდეს? რა მოხდა, კაცო? აუ, შენს მობას ფიცა ვარ, მაგარ პალასაზე ვიყავი რა და мама ჩემს აპარატი ავახიე რა და დაულომბარდე. აპარატის გამო გამოგაგდო, კაცო, мама? ხო, ზმა, იმიტომ რომ აპარატის გარეში მე გარეში არ ესმის ყურში, ზმა. ყურის აპარატი დაულომბარდე? ხო, ძმაო, პროსტა არ გამოდიოდა სხვა. მე მოდიში მაინც მოგეხადა და იქნება დაეტოვინე, ჩვენ ძლივს ხოროთ აქ და რა ვიცი რა. ბიჭო, ეხა მე როგორ მიცნობ შენ რომ ბოდიშს არ მოუხდიდი საკუთარ მამას? ძმაო, ბოდიშები უხადე მეთქი. ბოდიში, მამი, ბოდიში რო ყურის აპარატი აგახიე და დავალომბარდე მეთქი და რატო მაგინებო ბიჭო? რატო მაგინებო პროსტა? ხუაზე ხარ, ვერ ესმის ყურში, ხვდები? მაგრამ არაუშავ თქვენ ძმობას პიცა ვარ, აი გული რასაც მიგზნოს ხოლმე ეგრე იჭიტება ყოველთვის, მაო. აი ცოტა ხანში ისე მოვიხოდები რომ იმენ ახალ ყურის ბარაბნებს შავუყენებ ჩემ ამიკოს. აი კაცი ხარ. მე შენი ერთი წამით ბიჭო, მე მაღაზიაში ჩავალ, ახოტრინჩი ძეხვი და სატენი უნდა ვიყიდო რა. 17 საათია ძმაო, ტელეფონი არ მითამაშია რა, ხო ხდები? დეპრესია მაქვს უკვე. აი რა, ერთი წამით რა. მიდი ხო არ გააცდე, არ გააცდე, არ გააცდე. მიდი ჩადიდა რომ გადახო გააჩერე, მიდი. არ მინდა ბიჭო, შენი სირული სირული უმორი თქვა, მილიონჯერ გითხარი უკვე. ჩედი, ჩედი, ჩედი ბიჭიდან იბლუკები აქ. წამოდი, მეც მოდივა. რესკა ის ამოიღე ძმობას გავიცი, ყავა რა. მაკოფი შეჩი. თქვენი აგებულია ბიჭო. წამოდი მე შეჩემი სანე, წამოდი შეჩი, შესაძ ცოდაო. აუ ბადრი. ბიჭო, ყველაფერი, ყველაფერი, მაგრამ ნერვები რა ზემეშლება, იცი, ყველაზე მეტად რა ზემეშლება ბიჭო რა. ტიპს იმენა PUBG-ს ვეთამაშებოდი და დამნოკა რა, ანუ დამბრიდა ხო ხდები და მეთქი დამელოდე 15 წუთში მოვარდო რა. იმი მელოდები ახლა იმის მე არ შევსრულავს, მაგრამ 17 საათზე მეტი არ მითამაშია ბრატ რა და იმას გონია რომ რეზო შეეშინდა და ვეღარ მეთამაშება და რაღაცა რა. მაგრამ შენ ხო იცი რომ რეზო ეკაცი არა, იმენა შენს მობას ფიცავ, მე დავბრუნდები და რეზო ძველი დიდებას მოიპოვებს ხალხო. აი დამშვიდი ბიჭო, დამშვიდი. ძველი დიდება კი არა, საკვები მოიპოვოთ რაღაცა და ვჭამოთ, ხო რა? დავიბრიდები ჩვენ ძმაო. ხო რაღაცა იქნება რა, სამსახური გამოჩდება. ბიჭო, ბიჭო. აა, რამე ის ნისის ხოდი არ გააქვს რომ შაურმები დავიციო? ნისის ხოდი კი არა, რა ვფიქრობ იცი? რაღაცა პატარა ტექნიკასთან შეხება მაქვს, ხო ხვდები რა და ტექნიკის მაღაზიაში ხო არ დავიწყო მუშაობა. ხო ბიჭო, მაგრამ რავი, რაღაცა დაბალი ხელფასებია რა და არ გიჩემიას. ბიჭო, ამენდ ეხა დაბალი ხელფასები მაგრად მკიდია, პროსტა წარმოიდგინე, ბადრიჯან, წარმოიდგინე, რამდენი ტელეფონი და ლეპტოპი მექნება, ბრატ. ბევრი, მერე ო მე ყველაში რო PUBG მაქვს გახსნილი,
რა მაგარია ბიჭო, ხო ხვდები ჩემ მაგას მომასრო და თუ გინდა მომკლა ბადრი შენს მომასწვიცავ. აი მოდი ერთი წამი გეხვეწები რა, თუ რამე ხოდი გაქვს მართლა ნისის ხოდი, შაურმები დავითრე და საღამოს ვიჩალიჩებ მე ფულს. აი ვითრე მარა საღამოს აიდან იჩალიჩები ორი კაპიკი არ ხარ. ის გაიჩითა რა რაღაცა ის. ვაკანსიებზე ხო ვაგზავნიდი განცხადებებს და ერთღიანი სამსახურია რესტორანში მიმტანად და გამოცდილება არ გქ შეჩემო, სად მიდიხარ? არი აუნა იმუშავ. რა დუნდა ბიჭო, მიმტანობას გამოცდილება მივიტან საჭმელსა, თუ არ მოეწონებათ მოვიტან უკანო. რა გამოცდილება მოგასურა? აუ ბაზარი არა მაშინ. აი ძმაო, თუ მასია ესე და ბიჭო, ბიჭო. რა მაინტერესებს იცი? ბოლო გაუგებრობის გამო ბოდიში გიმინდა რა, რომ მოგიხადო ინისთან თემას და ჩემს გამო დაკარგე ის ჟურნალისტური რაღაცა კარიერა რო გინდოდა რა, პროსტა ნინი მოხევიშვილს ვერ ვაპლატავები რა, ხო ხვდები რაღაცა და ისვინი რა. აუ კაი ბაზარი არა, არ მინდა სახსარებები და რაღაცები ხო. არა ხო ხვდებიც მურში გიტარებ. მიდი მიდი ჩალიჩე რა, ნისის პასვეტი თუ გაქვს. ესე იგი ბადრი, მეგობა რა, მოდი მოკლედ აგიხსნი რა გეუბნება ჩვენთან სამსახურში და როგორ უნდა იმუშაო. პირველ რიგში რა თქმა უნდა მაგიდასთან კერძების მიტანა, მომხმარებლებისთვის ყურადღების მიქცევა, ასევე ან დასრული თებშების უკან გამოტანა, რა თქმა უნდა არავითარ შემთხვევაში ზედმეტი გამოპასუხება ბედნიერი სახე. მე უსწორად ჩაწერა ჩემი ტელეფონის დატენვა, ცომის მოზეულობა და შენობის გვიან ღამით დაკეტვა. რა ვიცი, სულ ეს არის მე მგონი უმარტივესია, ხო? კი ბატონო, ოღონდ აი ცომის მოზეულობასთან ცოტა ისევა რა, ხო ხდებით? გამაგიჟებენ რა, სამსახურის დაწყება უნდა და ცომის მოზეულობა არიცია. ბადრი, ჩემო კარგო, 200 ლარს გიხდი, 200. კარგით ხო, რაღაცას მოახერხე. ალობა. ესე იგი, სენდვიჩი მეხუთე მაგიდასთან, ქათმის ფრთები მეექვსე, პორტოხალის წვენი ალუბლის მეშვიდე, ოლივიე ცეზარი მერვე მაგიდასთან. აუ გაიღუნა ტვინი რა. ჰა, ბადრი, რა შვები, აბა როგორ მიდის საქმეები? რავი, ნენელა აუღე ალღო თითქოს, ავი. მეგონი გამომდის. უბრალოდ აი მესამე მაგიდასთან მომივიდა ცოტა გაუგებრობა, მაგრამ მოვაგვარე ჩემით, რაც თავარია. და რა გაუგებრობა რა მოხდა? კერძი არ მოეწონათ? არა, ის თმა არისო კერცშიო და მეთქი რა ჩვენი ბრალია თმარუა, მეთქი ორი კვირის დაუბანელი გაწეწილით მეbitო დადიხარ, დაიხურე ქუდიდკო და მაგრად მივასკი და დაახვიეს ეგრევე. ბადრი, ბადრი, ბადრი. შენ სულ გადაირი, ეგენ იყვნენ ჩვენი მუდმივი კლიენტები. აი ეხა მუდმივი კლიენტი კი არა, მუდმივი არაფერი არ არსებობს ამ ქვეყანაზე, ეხა კლიენტს ნუ გამოეკიდებით რა გეხვეწები. აი შენ ეხა როგორც გიყურებ, საღამომდეც ვერ გაკაჩავ ამ სამსახურში და მიდი ეხლა მალე და მიაქციე მეორე მაგიდას ყურადღება. აუ კარგით, ხო, კარგით. კაცრი მენეჯერები მაგიჟებენ რა. ამას კიდე ამ სიცხეში ეს ოლივიერა ჯან დაბადუნდა. გამარჯობა. ჰეი, ფერეა. ეს ამეს ხوارინები. მეც მოვედი. ჰა, ბადრი, ერთი წამი როგორ ახა ჩემო კაცო? ხაშვები, ბადრი, აქ საიდან შენ? მოიცე, იცდება მას. ხო, ჩემი კლასელი იყო. მე ვაწერინებდი ყოველთვის ყველაფერს და ერთხელ ჩაიფსა კიდევაც. გახსოვს? კი, მახსოვს. კარგი, შენ მიდი და თქვენ მოიფიქრეთ და მე რა შეგიკვეთოთ, ხო? კარგით, მიდი. წაქვე ვიქნები. წარმატებული დღე. ხო, ისეთი არა, შუა. ეს მე ვაწერე. სახვარი ნინა, ბოზვარი ადამიანი ნახე. ქალის გამო რეებს კადრიო, ხოში აფერისტო კაცო. ისე არაფერი. აი, პროსტა რა გეკუთვნის. ერთხელ მახსოვს, რომ აა ბატონო, ბატონო. ერთი წამით თუ შეიძლება. აი, უეჭველი კიდე ფული უნდა როვასის, ხო? შენ მიდი ტელეფონში და მოვალნეთ ახლა. არ არის ერთი წამი დიაგიშმენტ. იქი და შეჩემოდი აქ მოინცეკი. რეიპს ხართო შენ? ბიჭო, კიდო. და სპექტაკლებს გამაკ, ბიჭო, მესამე კლასში ვიფსანდი. შიქხო არ გაქვს. რეზონ მითხარო აქ იწეს მუშაობასო და მოვედი ახლა და გოგოც მოვიყვანე და უფასოდ გამიჩალიჩე რა, კაცო. რა უფასოდ გაგიჩალიჩე? ჩემი კი არ არის, აქ აურობა. რა შლობა? ბიჭო, გამიჩალიჩე, უფასოდ ფულიან ფულიანი მამიშვილია გამოგვადგება, თქო გეუნე. არ მაინტერესებს, ვინ არის ბიჭო, თირულად მოხავს და ამ დღეს რა შვები? აუ ბაზარი არა. ორი წუთია რაც გამოვედი მაქედან და უკვე მენატრები, ეხავე მოვა. უი, ნატრები ჯიში. დამეხმარეთ. ვერ დაგეხმარე, მოდი. ძალიან მაგარი ხალი ხარ. კაი, მოდი შენ მოიწიეთ, ჩვენ მოიფიქრებთ თან და გეტყვით რა შეუკვეთავთ, ოკეი? კი, აქედანაც მესმის თქვენი ჟღორტი. გაიხარე, ჩემო კარგო. ხო და რა შევჭამოთ, რავი, აბა. მე მგონი ფუნიკულიორზე ავიდოდით. აუ, ფუნიკულიორზე ძალიან ტვერია პროსტა. ფუნიკულიორზე ტვერია, პირველად გავიგე. არა, რა არის, იცი? ტვერი რაც გროვდება,
შემდეგ ყველაფერი თავს იყრის ფუნიკულიორზე. პლიუსი ხვანზა დასხივებად ეხა. მე შენი ცუდად გახდო მან ნაღდა დარმაცხოს. ძალიან მაგარი ხალი ხარ. ის აუკაცრავად. დიახ, დიახ. ლარიანი კეთჭი არა და ისა სტეიკი გააქვს. ო მე სტეიკს არ შევჭა. როტო ფერიო რა. ფორმა იცი სტეიკს როგორ ამზადებენ? როგორ ამზადებენ? საცხალ ძროხას კლავენ და შემდეგ წვავენ და უარ შემიძლია რა. უცი საქონლის სტეიკი საქონლის ხორცის გამზადება. აუ შენ არ ინერვიულო, ჩემო პატარო. აუ რაიმე სასმელი მოუტანეთ რა ჩემ გოგოს რა, რაღაცა დაისტრეს რა. კარგით. მიყურე ხა დროულად რა. კარგით, კარგით. ვინ არის ეს? გავაგდებდით გასულ სამსახურიდან. არა, ხალიც მაგარი გაუნათლებელი რო ნახა. საქონლის სტეიკი, აბა რა ჯანდაბით უნდა დამზადდეს. და მოდი ერთი წამ. აუ რა გინდა რა. მე რა მინდა ბიჭო? ა იცი რამდენი მოგივიდა ანგარიში? რამდენი მომივი? 450 ლარი ბიჭო. 450 ლარი სადვიშო. გეხვეწე მიჩალიჩე რა მე რა გეხვეწე. რა გიჩალიჩო ბიჭო? რა გიჩალიჩო? რა გეგონა იქ ტირამისუები და რაღაცა ტროპიკული ხილის კოქტეილები რომ მომინდომე ძმა? აუ ძმუნად რაღაცა გადამარჩინე რა სადმა აუ შენი ხელბაშიდან გადაიხადე რა ძმუნად გეხვეწები რა. ბიჭო მე შენ ამის დირექტორი ხო არ გონივარ ხო? კიდე ერთხელ გეუბნები. ჩოულებრივი მიმტანი ვარ ხო ისე და დღეს მუშაობ აგ რაღაცა 200 ლარს მომიგდებენ და შენ 450 ლარის კოქტეილები მე უნდა ვიხდო რა მენარე თიჩალჩი და მე გადაგიხდი უეჭველი 1 ექვსთვეში რა გეხვეწები რა 1 ექვსთვეში გადამიხდი ბიჭო შენი შენი ამბავი არ ვიცი რა 1 ექვსთვეში გადამიხდი კიდე რას მიაფილისტები აქვს რა ბადრი მაგარი გოგოეს არ დამაკარგი რა ფეხები აქვს ვერ ხედავ გეხვეწები რა ზმურად რა ბიჭო კიდე გოგოზე რანაირად ფიქრობ და კიდე გოგოს გამო მაკარგი მე სამსახურში გეხვეწები რა აი ამერთხელ გადამარჩინე და ნინი მოხევიშვილს გაგაცნო რა ნინი მოხევიშვილს გამაცნო ერთი ერთი გაგაცნო აი. იცოდება ლუა. კაი. მიდი რაც მომრად რა. მომისმენი, რა ქვია ამ გოგონას? ბანცა. ბანც. ქუსლიანები აცვია თუ იცი? არა. დოზე. სადგარ ფიხარ, თუია პოზიცია. რა გორბი? 450 ლარი მოჭუნა. ბიჭო, იმას იცხებ და გადამისვენდე რა. აი, კეთს, კაი, კეთს. გადაცემას წარმოგიდგენთ ლიდერ სპორტი.